ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარემ ირაკლი შენგელიამ დემოკრატიის სკოლის კურსდამთავრებულებს საკრებულოს საქმიანობისა და ქალაქში მიმდინარე პროექტების შესახებ ანგარიში ჩააბარა. ქალაქისთვის პრიორიტეტული მიმართულებების გაცნობის შემდეგ დისკუსია გაიმართა. მონაწილეებმა მათთვის საინტერესო საკითხებზე კითხვები დასვეს. ადგილობრივი თვითმართველობის საკრებულოს გამოცხადებული ღია პრიორიტეტი ანგარიშვალდებულება ინსტიტუციური სიძლიერისთვის ჩვენ აუცილებლად გვჭირდება მოქალაქეების მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ამავდროულად სხვადასხვა სექტორების, მათ შორის სამოქალაქო და არასამთავრობო სექტორის მიმართ ანგარიშვალდებულების განსაკუთრებული მაგალითები. სწორედ დღეს ერთ-ერთი ესეთი შეხვედრა გვაქვს, როდესაც არასამთავრობო სექტორს, კერძოდ კი დემოკრატიის სკოლის მონაწილეებს ჩავაბარეთ ანგარიში საკრებულოს საქმიანობის შესახებ, მუნიციპალიტეტში განხორციელებული პრიორიტეტების შესახებ და შესაბამისად ჩვენ მივიღეთ უკავშირი უშუალოდ მონაწილეებთან. ჩვენ ამ შეხვედრაზე ალუმნებმა დავსვით შეკითხვები, ანუ დემოკრატიის სკოლის კურსდამთავრებულებმა მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და მივიღეთ მეტი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა არის დაგეგმილი და რა მიმდინარეობს ქალაქის ტერიტორიაზე და ქალაქის მასშტაბით.